გავუშვით რა ეს LGBT-ს რაღაც ეს ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლომ დაადგინა თურმე რაღაც ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლომ დაადგინა, რომ უნგრეთმა დაარღვია ევროკავშირის კანონმდებლობა, როდესაც ბავშვებისთვის LGBT+ კონტინენტზე წვდომა აიგრძალა. აი ეს გინდათ, ხო? ეს გინდათ, ამას გვთავაზობთ, რომ ეს გადავაკანონოთ ყველაფერი და თან ბავშვებს ახსენეთ. ბავშვები მაინც ამოიღეთ ამ წარწერებიდან. რა გადაეკიდეთ ამ ბავშვებს გამაგებინეთ რა. მთელი დღევანდელი გაგიჟებული მსოფლიო. ხან ერთი ბომბავთ ამ ბავშვებს, ხან მეორე, ხან მეს, მთელი მსოფლიო ბომბავს ბავშვებს. და თან ესეთ რაღაცეებს იკიდე, რომ ბავშვების საწინააღმდეგო LGBT, რა ბავშვების საწინააღმდეგო LGBT რა. მაინდა-მაინც ბავშვებს გინდათ, რომ ბაზოლზე დააჭიროთ და ეს გაპატიოთ ქართველმა ხალხმა. თქვენ არ იცით ეტყობა რა ჭირს საერთოდ საქართველოში ქართველებს ბავშვებზე. 10,000 ჯერ და 100,000 ჯერ რომ აი ფილტრში გაატარებენ ყველაფერს, სანამ ბავშვების მისამართით რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებენ. შვილების, შვილიშვილების თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არა ვართ, არა ჩვენ ეგ ხალხი რა. არა ვართ, აი პედოფილების და მანიაკების ამბავი, მე ეგეთი მსგავსი არაფერი არ გამიგია, რაც დღეს ბავშვების თავზე ხდება საერთოდ მსოფლიოში რა. და ყველაფერი ფეხებზე კიდია. განცხადებას არავინ არ აკეთებს. დაანებეთ რა ბავშვებს თავი რა. და თქვენ მომავალს მიხედეთ. თქვენ წარსულს და ნაცისტურ წარსულს და თქვენ LGBT მომავალს რა. ნაცისტურ LGBT მომავალს. მიხედეთ რა. ყველამ ყველაფერი ძალიან კარგად ვიცით, იმხელა ინფორმაციის მდინარეები მოედინება საერთოდ. ნებისმიერი, რა ვიცი, ნებისმიერი აი იმიდან, რა ქვია, სოციალური ქსელებიდან იქნება თუ ნებისმიერი ინფორმაციების, საინფორმაციო წყაროებიდან. დაგვანებეთ თავი, მეტი არაფერი არ გვინდა. დაგვანებეთ თავი. მიხედეთ თქვენ ქვეყანას. დაიწყეს ეხლა კიდე ბავშვების ისა, რომ LGBT თურმე როგორ უგრძალავენ ბავშვებს, რომ LGBT არ შედის მაგათთან და დაანებეთ. პროპაგანდა არც LGBT ბავშვებში შემოვა და არც უფროსებში. და თქვენ ოთახებში რაც გინდათ ის აკეთეთ. დაანებეთ თავი ამ პროპაგანდას რა. კიდე რო იძახიან, რომ აი თურმე კაცების გაუპატიურება, რა შუაშია? რა შუაშია ეს ამბავი? კაცების გათხოვება და რაღაცეებს რო იძახიან. ელემენტარულზეა ლაპარაკი. პროპაგანდა ამ ქვეყანაში არ იქნება, არც ბავშვების და არც დიდების. მეტრაკეობის პროპაგანდა აქ არ იქნება ამ ქვეყანაში. გინდა თქვენ ესე ჩათვალეთ და გინდათ ისე ჩათვალეთ რა.